Ჯერ კიდევ შევარდნაძის მმართველობის ბოლო პერიოდში, ახალგაზრდა რეფორმატორ პოლიტიკოსთა ინიციატივით პარლამენტმა მიიღო ანტიკორუფციული კანონმდებლობა. Მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო თანამდებობის პირთა ქონების დეკლარირების სისტემის შემოღება. Თანამდებობის პირთა ქონების დეკლარირების მიზანი მათ შემოსავლებზე ეფექტური საზოგადოებრივი და სამართლებრივი კონტროლის განხორციელება იყო. Თუმცა შევარდნაძის პერიოდში სამართლებრივი მექანიზმების ამოქმედებისთვის შესაბამისი პოლიტიკური ნება არ არსებობდა. Ახალგაზრდა რეფორმატორები ხელისუფლებისთვის ბრძოლის პერიოდში აცხადებდნენ, რომ კორუფციული ფაქტების გამოვლინის შემთხვევაში ანტიკორუფციული კანონმდებლობა მკაცრად ამოქმედდებოდა მათი გუნდის ნებისმიერი წევრის წინააღმდეგ. Საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კონსტანტინე კუბლაშვილი ქართულ პოლიტიკაში შევარდნაძის მმართველობის ბოლო პერიოდში გამოჩნდა. კუბლაშვილი 1973 წელს პატარა პროვინციულ ქალაქ ტყიბულში დაიბადა. დაამთავრა თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. Იყო ზაარლანდის უნივერსიტეტის თავისუფალი მსმენელი. Არის ჰანოვერის უნივერსიტეტის სამართლის დოქტორი. Ახალგაზრდა რეფორმატორი კუბლაშვილი შევარდნაძის ხელისუფლებაში ერთ-ერთი ღარიბი ჩინოვნიკია. 2000 წელს თანამდებობაზე დანიშნვის დროს თბილისში ვაჟა-ფშაველაზე $15,000 შეფასებული 53 კვადრატული მეტრი ფართობის ბინა ჰქონდა, რომელიც დეკლარაციის მიხედვით 1992 წელს მშობლების დანაზოგი 20,000 რუბლით შეიძინა. Მისი მეუღლის მარინა მესხის დეკლარირებულ ქონებას კი $2,500 შეფასებული პერსონალური კომპიუტერი ტოშიბა წარმოადგენდა. Მხოლოდ ამ ქონების შეტანა მოახერხა პირველ დეკლარაციაში კუბლაშვილების ოჯახმა. 2001 წელს რეფორმატორად წოდებული მიხეილ სააკაშვილის იუსტიციის მინისტრობის პერიოდში კუბლაშვილი სააკაშვილის პირველ მოადგილედ დაინიშნა. Სწორედ 2001 წელს უკავშირდება მისი ფინანსური და ქონებრივი დეკლარაციის ბუნდოვანებით მოცული დეტალები. Ბიზნესმენ კიბარ ხალვაშის განცხადებით, რომელსაც გერმანიის მთავრობამ პოლიტიკური დევნილის სტატუსი მიანიჭა, 2001 წელს კოტე კუბლაშვილის მკურნალობისთვის 15,000 მარკა გაიღო. 2001 წელი იქნებოდა, იმიტომ რომ მახსოვს, რომ ოხროშვილი იყო იუსტიციის მინისტრის მოადგილე. იმ დროისათვის მე თბილისში ვიმყოფებოდი და იქვეწეოდი საქმიანობას. ოხროშვილი ამიკავშირდა და მითხრა, რომ თავის მეგობარს კოტე კუბლაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა და აგროვებდნენ მის დასახმარებლად გარკვეულ თანხას. ჩვენმა კომპანიამ იმ დროისათვის გაიღო ეს დახმარება და ეს იყო დაახლოებით 15,000 მარკა. იუსტიციის მინისტრის მოადგილემ მიღებული 15,000 მარკის შესახებ დეკლარაციაში არანაირი ჩანაწერი არ გააკეთა. 2001 წელს მოქმედებდა 98 წლის კანონი საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებლობის და კორუფციის შესახებ. მეხუთე მუხლის რეგულაციაში შედიოდა ცნება საჩუქარი, რომელიც იყო ნაწილობრივ ან უსასყიდლოდან შეღავათიანი პირობებით გარკვეული ქონების ან ქონებრივი სარგებლის მიღების თაობაზე. ქონებაში ბუნებრივია თანხაც მოიაზრება, ფულადი სახსრებით მოიაზრება და სრული ოდენობა იყოს არსებო მინიმუმის 20-მაგი ოდენობა. ეწუნეთ, რომ 2001 წელს ისევე როგორც დღეს არსებო მინიმუმი რო გადავამრავლოთ 20-ე, ნამდვილად არ აღემატებათ 15,000 მარკას. ანუ მე შემიძლია ცასახავთ ხვათ, ისევე როგორც 2001 წელს, ასევე წელსაც 15,000 მარკა, ეს არის დასავშვებ ოდენობაზე გაცილებით მეტი, რაც შეიძლება თანამდებობის პირმა მიიღოს ერთი წლის განმავლობაში საჩუქრის სახით. 2001 წლის საარსებო მინიმუმის ფონზე 15,000 გერმანული მარკა მინიმუმ 60-ჯერ აღემატებოდა საჩუქრის ღირებულების კანონით დაშვებულ ოდენობას. ბიზნესმენი კიბორ ხალვაში ამბობს, რომ თანხა, რომელიც კოტე კუბლაშვილს მაშინდელმა მეგობარმა ირაკლი ოქროაშვილმა შეუგროვა, გაცილებით მეტი იყო. და როგორც შემდეგ მე გავარკვიე, დაახლოებით ეს თანხა იყო შეგროვებული 200,000-მდე. როგორც მე ვიცი, ორგანიზატორი იყო ოქროაშვილი და ესეთ ახლობლებს ატუხებდნენ, რომ თანხა საკმაოდ დიდი იყო რა და სხვა ვინ იყო გადამხდელი მე არ ვიცი, მაგრამ ჩვენი წილი იყო. ნებისმიერი ხარჯი და ნებისმიერი გაცემული ფულადის თანხა, ეს იქნებოდა ქონებრივი სარგებლის სახით შეღავათიანი პირობით
tu puladi safid gadacemuli tanamdebobis pilistvis itvleboda da itvleba sačukrat miuhedavat misi danishnolebisa es ikneba mqurnaloba tu sva miznebistvis mis mere sačukari unda ikne sasakhulis shesabamisat deklaratsiashi sisqle samartlis kodeksi 355 muhlit es kmedeba iqo dashchadi sisqle samartlebrivi tsesit khonebevi deklaratsiis tsarudgenloba an mashi arasori monatsemebis mititeba ischeboda sazugadoevrivi gamastsorebeli shromit an tanamdebobis chamortmevit da dapatimrebit vadit სამწლამდე. Მომდევნო საჩუქარი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს არ გაუსაიდუმლოებია. 2004 წლის დეკლარაციის მიხედვით მის მეუღლეს მარინა მესხს მისმა და მაია მესხმა საჩუქრად გადასცა ბინა ბუკიას ბაღში მშენებარე სახლში. 20,000 რუბლად ნაყიდი ბინის შემდეგ კონსტანტინე კუბლაშვილის ოჯახი კიდევ ერთი ბინის მესაკუთრე გახდა, რომელიც პრესტიჟულ უბანში, მშვენიერი ისტორიული ბაღის ტერიტორიაზე მდებარეობდა და დეკლარაციაშიც საკმაოდ სოლიდურად 100,000 ლარად შეაფასეს. ანტიკორუფციული კანონმდებლობა თანამდებობის პირს უფლებას აძლევს განუსაზღვრელი რაოდენობით მიიღოს საჩუქარი ოჯახის წევრის ან ახლო ნათესავისგან. შესაბამისად, ეს საჩუქარი დეკლარაციაში თვალსაჩინოდ იქნა აფიშირებული. Tumca im droistvis, Kublashvils, am binis deklarirebis formaluri valdebuleba ar khonda, radgan chukebis samartlebrivi protsedurebi ar iqo ganxortsielebuli. Anu khoneba mis ojaxs ofitsialurad ar ekutunoda. Tumca momdevno tslebis deklaratsiebshi, tsolis dis nachukari khonebis shesakheb, Kublashvilma randomime urtiert ganskhvavebuli chanazeri sheidana. Am chanazerebis shesakheb, auditma Irakli Shavishvilma tavisi shekheduleba gaqvando. Მე გამიჩნდა კითხვა აი ამ ბინასთან დაკავშირებით. ცოტა უცნაური მომენტი არის ამ დეკლარაციებში ასახული. 2004 წელს ის უთითებს, რომ ეს ბინა მისმა მეუღლემ თავისი დისგან მიიღო ჩუქებით. ოღონდ დოკუმენტების გაფორმება ჯერ არ არის დასრულებული და მიწერილი აქვს დეკლარაციაში, რომ დოკუმენტების გაფორმების დასრულებისთანავე შესაბამისი დოკუმენტები იქნება წარმოდგენილი. 2005 წელს ჩვენ გვაქვს ორი დეკლარაცია. აქედან ერთში ისევ უთითებს, რომ ბინა არის ჩუქებით მიღებული. მეორეში ის უთითებს, რომ ბინა არის ფლობისა და სარგებლობის უფლებით მხოლოდ. 2006 წელს ის ისევ უთითებს, რომ ბინა აქვს ჩუქებით მიღებული. ბინის გადაფორმების ნოტარიული პროცედურების ორი წლის განმავლობაში გაწევა, მაშინ როდესაც ამ ფორმალობისთვის რამდენიმე საათით საკმარისია, ირაკლი შავიშვილის აზრით შესაძლოა ქონების გადასახადის ვალდებულებებს უკავშირდებოდეს. 2005 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდა ახალი საგადასახადო კოდექსი და ქონების გადასახადი დაუკავშირდა პირის შემოსავალს. ამდენად შეიძლება მოხდა ასეთი რამ, რომ 2004 წელს მან თავისუფლად მიუთითა, რომ ქონება იყო მისაკუთრებაში ჩუქებით მიღებული. მაგრამ მას შემდეგ, რაც 2005 წელს შემოვიდა, ამოქმედა ახალი საგადასახადო კოდექსი, მას გაუჩნდებოდა ქონების გადასახადის გადახდის ვალდებულება, მაგრამ გადახდის ვალდებულება მას გაუჩნდებოდა იმ ქონებაზე, რომელიც მისაკუთრებაში იყო. ქონება, რომელიც არ იყო მისაკუთრებაში, იმაზე მას ქონების გადასახადის გადახდა არ მოუწევდა. თუმცა ერთ-ერთი ვარიანტი არის ის, რომ როდესაც მან ეს ქონებაზე მიუთითა, თან ნოტარიულად დამოწმებული ხელშეკრულება მიუთითა, მხოლოდ ფლობისა და სარგებლობის უფლებით, მან ამით თქვა, რომ ეს ქონება არ არის ჩემს საკუთრებაში და ამიტომ მე ამაზე ქონების გადასახადს არ ვიხდი. ბინის ჩუქების საკითხს კიდევ ერთი მხარე აქვს. საჯარო რეესტრის მონაცემებით, ბუკიას ბაღში მიწის ფართობი და შენობა კუბლაშვილის ცოლის და 2001 წელს შეიძინა, მაშინ როცა 26 წლის სტუდენტი იყო და ბუდაპეშტში, ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში სწავლობდა. ავტობიოგრაფიული მონაცემებით, იგი ვანის რაიონის სოფელ ამაღლებიდანაა. სკოლის დამთავრების შემდეგ მისი საქმიანობა მხოლოდ სწავლა-განათლების მიღებით შემოიფარგლებოდა და არანაირ სამეწარმეო საქმიანობაში არ მონაწილეობდა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ ამ ქონების შესაძენი თანხის წარმომავლობაზე კომენტარი არ გააკეთა. და ბოლოს, კუბლაშვილის ცოლისდის სახელზე საჯარო რეესტრში ბუკიას ბაღის მიწის ფართობი სწორედ იმ წელს დარეგისტრირდა, როცა კუბლაშვილის ჯანმრთელობით შეშფოთებული ქართული საზოგადოება მის დასახმარებლად ფულს აგროვებდა.
26 წლის ცოლისძის მიერ შეძენილი ქონების საკმაოდ დიდი ნაწილი, 180 კვადრატული მეტრი, 2004 წელს კუბლაშვილების ოჯახის ოფიციალურ მფლობელობაში გადავიდა. 2004 წელს მაიამერი და მონაწილის ნაკვეთი და მშენებარე სახლი დღეს უკვე ასე გამოიყურება. Მაგრამ კუბლაშვილის დეკლარაციები და მონარი და მონარი ჩანაწერი და მონაცემი თუ რა თანხით აშენდა და გარემონტდა ეს ყველაფერი არ არსებობს. Დეკლარაციაში არც იმ იპოთეკის შესახებაა მითითებული, რომლითაც აღნიშნული სახლი 2006 წელს დატვირთული იყო TBC ბანკში. Რის საფუძველზეც კრედიტის სახით მაია მესხის სასარგებლოდ 100,000 დოლარი გაიცა. Dimitri Gabunia ასხადებს, რომ დეკლარაციის შემცე პირს აღნიშნული იპოთეკის შესახებ აუცილებლად უნდა მიეთითებინა. Deklarațiaში უნდა იყოს ყოველგვარი ინფორმაცია ასახული, რომელიც შეეხება უძრავ ქონებას და მათ შორის აქცესორულ ვალდებულებებს, ანუ რომელიც მიყვება უძრავ ქონებას ამ შემთხვევაში იპოთეკას. Ეს იპოთეკა აუცილებლად უნდა იყოს ასახული იმის მითითებით, თუ რა სესხის უზრუნველყოფის, რა ვალდებულების უზრუნველყოფის ქვეშ იქნა დატვირთული ეს იპოთეკა. Ესეც უნდა იყოს აღნიშნული, იმიტომ რომ იპოთეკა ვალდებულების გარეშე არ არსებობს. Და შესაბამისად ამ მონაცემის ასე ვთქვათ პოვნა შეიძლება ეს მონაცემი არის საჯარო რეესტრიდან ამ მონაწერით კონკრეტული ქონებასთან მიმართებაში. Თუმცა დეკლარაციაში აუცილებლად უნდა იყოს ასახული იპოთეკა. ჯავახიშვილის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის კურსდამთავრებული, ზაარლანდის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის მსმენელი, ჰანოვერის უნივერსიტეტის დოქტორის ხარისხის მფლობელი, ეს საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის შთამბეჭდავი რეგალიებია. ფაქტობრივად ეს ადამიანი ამ რეგალიებით ქართული მართლმსაჯულების ფასადია. მისი დეკლარაციები კი ამ ფასადის შეულამაზებელი მხარეა.